შენ უნდა იმღერო ისეთი სიმღერა რომელიც ამ სახლს და ამ გარემოს საზგავს. ერთი რომ აფხაზურია და თუ ტექსტი არ იცი ამ სიმღერის. გეგონება რომ ისმენ ჩვეულებრივ მეგრულ სიმღერას. და მგონია რომ ეს არა მარტო რანინასთვის და არა მარტო საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის. ზოგადად ეს ნიმუში უნდა გავაკეთოთ რამენაირად ისე რომ ხმამაღლა ვთქვათ ყველაზე მეტად, ყველაზე ემოციური სათქმელი დღეს ჩვენი ქვეყნის. და შენ უნდა ქნა ეს ამბავი. და რაღაც მგონია რომ შენ ამას იზამ. და ერთი თხოვნა უნდა მექნება შესრულების დროს რომ არაფერზე არ იფიქრო გონებით. შეგრძნებით რასაც მიხვდები აი ეს შეასრულებლად. ვესწრები ყველანაირად. მგონია რომ რანინაში ალისას მონაწილეობა კიდე სხვანაირად მნიშვნელოვანია. როცა რანინაში ვურჩევთ ხოლმე სიმღერებს ბავშვებს, ვცდილობთ რომ ესათვის სიმღერა მივამსგავსოთ მათ ხასიათს. ამიტომ ალისასთან გადავწყვიტე შეგვერჩია სიმღერა, რომელიც იქნებოდა ორი კულტურის ნაერთი. ეს იქნებოდა აფხაზური და მეგრული. დავიწყეთ აფხაზურით გააზრებულად და გადავიდოდა მეგრულ სიმღერაში, ასე ვიფიქრეთ და მგონია რომ ეს არის ყველაზე სწორი არჩევანი ალისასთვის, რადგან ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ჩვენი აფხაზების და ქართველების ერთოჯახობის და თანაცხოვრების მდგომარეობა, რითიც უნდა შევაგრძნობინოთ მომავალთაობას, ეს არის ემოციური მეხსიერება. და ემოციური მეხსიერება ყველაზე კარგად მუსიკაში ჩანს. ამიტომ მას აქვს ნანახი ის ნაწილი ჩვენი ქვეყნის, რომელიც ჩვენ არაზროს გვინახავს, რაზეც ჩვენ დღემდე ვოცნებობთ. თუმცა ჩვენ გვაქვს სხვა გამოცდილება, რომელიც შეგვიძლია ალისას გაუზიაროთ. ასე რომ მგონია რომ ეს კოლაბორაცია, რასაც რანინაში ვეძახით, ალისას და შავნაბადას ამ სიმღერაში ყველაზე მეტად იქნება ემოციური, გულწრფელი, ყველაზე ნათელი და მართალი.